ტალღებია ხოლმე ერთმანეთის გაბუჭების ხოლმე რა. ერთი 90-იანების დასაწყისში ზეთების ინდუსტრიამ ძალიან დიდი ფული ჩადო ლობიში, იმისი რომ ცხოველურ ცხიმებზე ანტიპროპაგანდა წასულიყო რა, რომ ქოლესტეროლი, იმპაქტი რაღაც ეგეთი. მერე აღმოჩნდა თუმე რომ ცხოველურ ცხიმებს იმხელაზე მოქმედება არ აქვს პირდაპირ მნიშვნელობით მაგალითად. ხო, კარდიალურ შეტევები რა. ხო, როგორც სხვა რაღაცებს აქვს აბსოლუტურად რა. ეხლა პირიქით ჩაიდო ფული, რომ დაიწყო ხორცის ინდუსტრიამ გაფუჭება მცენარეული ინდუსტრიისა, რომ რა ქვია. ანუ ეს გლობალური ომის თემაა. ეს გლობალური ჯახია. როგორც ხოცი ერთი წელი მარილია მტერი, მეორე წელი შაქარი მტერი, მესამე წელი რაღაც სხვა არის მტერი, ნაყინია მტერი, მეოთხე წელი. ეხლა შემოტრიალდა და ბოლო 4 წელი ტენდენცია მიდის იმისი, რომ ეს ულტრა გადამუშავებული რაფინირებული ცხიმები, რაფსი მაგალითად რა იყო. ძალიან კაი ზეთია, იმიტომ რომ ძალიან მაღალი გამძლეობა აქვს ტემპერატურის მხრიდან და კარცინოგენულად არ იქცევა. 230 გრადუსზე. ხარშავ წვავ და ის ტოპია რა ეს თქვა რა. მაგრამ მთელი მუღამი ის არის რომ პანიკა იყო მაგაზე და რაფსი ზეთი ეხა ისეთი ანტიპიერი მიდის მაგაში რომ აი საფოხი მასალა იყო ვაფშეო და მანქანებში და ეხაო ვაჭმევ ნაგასო. ამიტომ ეს მუდმივი ომი არის. ზედზე ძალიან მარტივი რაღაცაა რა. თავარიან მოიძიო smoke point-ი ეგეთი ტერმინი. ეს არის რომელი სახეობის ზეთს, რა ტემპერატურაზე აქვს წლის ტემპერატურა და რის მერე იქცევა კარცინოგენულად.